მოგესალმებით. დღეს ისეთ მოწყობილობას წარმოგიდგენთ, რომელიც 100% შეინარჩუნებს თქვენს სახლში სუფთა გარემოს. ვფიქრობ, ამ ვიდეოს შემდეგ კომფორტის მოყვარული ადამიანები Samsung-ის ბრენდს კიდევ უფრო შეიყვარებენ. Samsung-ი ყოველთვის გამოირჩევა მულტიფუნქციური, დახვეწილი და კომფორტული ტექნიკით და ცხადია, არც ეს შემთხვევაა გამონაკლისი. ეს Samsung Bespoke Jet Plus-ია, უნივერსალური უსადენო მტვერსასრუტი და სუფთავების გაუმჯობესებული ტექნოლოგიებით. ნახოთ, რას გვპირდება ჩვენი დღევანდელი მოდელი და გახდება თუ არა ის თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. Bespoke სერია Samsung-ისთვის უმნიშვნელოვანესია, რადგან ის პრემიუმ მოწყობილობებითაა დაკომპლექტებული, თითოეული მათგანი მინიმალისტური, ელეგანტური დიზაინითა და შთამბეჭდავი ფუნქციებით გამოირჩევა. რაც შეეხება ჩვენს პროდუქტს, მტვერსასრუტს ახლავს Clean Station, ანუ ნარჩენების ავტომატური დაცლის სადგური და დამატებითი აქსესუარები. Pet Tool კომბინირებული ჯაგრისი, მოქნილი მოწყობილობა ნაპრალებისთვის, ასევე აქვს ორი დამატებითი ნაგვის ტომარა. ეს უსადენო მტვერსასრუტია, რომელიც სადა დიზაინით გამოირჩევა და უხდება ყველა ინტერიერს. მინიმალიზმთან ერთად შენარჩუნებულია ბრენდის ხელწერა, დახვეწილი სტილი და კომპაქტურობა. ეს მოდელი დიდ ადგილს არ იკავებს და აქვს სადგამი სადგური. პირველ რიგში, რაც მინდა აღნიშნო, ეს არის ამ პრემიალური მოდელის Digital Inverter ძრავა, რომელიც უზრუნველყოფს შესრუტვის სიმძლავრეს 210 ვატამდე. ერთი შეხედვით ეს დიდი რიცხვი არ არის, თუმცა ამ სტილის მტვერსასრუტისთვის საკმარისზე მეტიც კი არის. ამასთან Samsung Jet-ის შედეგი ბევრად ეფექტურია, ვიდრე სხვა ბრენდების. მტვერსასრუტის ფილტრაციის მრავალშრიანი სისტემა იჭერს მტვრის ნაწილაკების 99.9%-ს, აფცირებს ბაქტერიებისა და ალერგენების გავრცელებას და გამოყოფს სუფთა ჰაერს. მეტალის ბადის ფილტრი აკავებს მტვრის დიდ ნაწილაკებს. მოდელი აღჭურვილია მაღალ ეფექტური Jet Cyclone ტექნოლოგიით, რომელიც უზრუნველყოფს სუფთა ჰაერის გამოყოფასა და შეწოვის მაღალ სიმძლავრეს. ციკლონური სისტემა ქმნის ჰაერის ოპტიმალურ ნაკადს და მტვრის უმცირეს ნაწილაკებსაც კი ეფექტურად უმკლავდება. ახლა ხომ ხვდებით, რატომ შენერჩუნდება სუფთა ჰაერი თქვენს სახლებში. მეორე რითიც ჩვენი მტვერსასრუტი უნიკალურია, ეს არის მისი სადგური All in One, ანუ ყველაფერი ერთში. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ დაატკბეთ წმენდისა და დამხვეს პროცესების სიმარტივით, რადგან Air Pulse ტექნოლოგიის გამოყენებით All in One ერთდროულად ცვლის ნაგვის კონტეინერს და ტენის ელემენტს. რა განსაკვირია, რომ ჩვენი კომპაქტური საწმენდი ყველა კუთხე კუნჭულიდან ისრუტავს შინაური ცხოველების ბეწვს. სხვათა შორის, ეს არაჩვეულებრივი ხელსაწყო შეგიძლიათ მართოთ ინტუიციურად, რადგან დისპლეის 28 სხვადასხვა ენა აქვს. ის გამცნობს შეწოვის სიმძლავრისა და ელემენტის დონის შესახებ და არც პრობლემებს დაგიმალავთ. მეტიც, შემოგთავაზებთ მათი გადაწყვეტის გზებს, ხოლო დამბუხტვისას აჩვენებს, რამდენად სავსეა ელემენტი. ეკრანის სამი ხილაკიდან პირველი რთავს, დანარჩენი ორი კი არეგულირებს სიმძლავრეს მინიმალურიდან მაქსიმალურ დონემდე. ცხოველების პატრონებს ეს პროდუქტი აუცილებლად შეუყვარდებათ, რადგან ის ეფექტურად აშორებს ბეზს და ყველაზე მიუდგომელ კუთხეებსაც კი გაასუფთავებს. თქვენი ოთხფეხა მეგობრები მშვიდად ინავარდებენ ოთახიდან ოთახში და თქვენც აღარ შეგეშინდებათ ბეწვის ცვენით გამოწვეული პრობლემების. ასე რომ, თუ თქვენ სახლში რომელიმე ოთხფეხა მეგობარი ბინადრობს, მაშინ აუცილებლად უნდა შეიძინოთ ეს მტვერსასრუტი. Jet Dual Brush რბილი ჯაგრისი წმენს ყველა ტიპის ზედაპირს, რბილი როლერი მტვრის დიდ ნაწილაკებს აგროვებს მყარ ზედაპირზე, ხოლო ნეილონისა და რეზინის ბუსუსები ამჯობესებს ხალიჩის წმენდას 4000 ბრუნვის სიჩქარით, 180 გრადუსით ბრუნავი თავაკი ამარტივებს მიმართულების შეცვლას, ფუნჯიკი იხსნება მხოლოდ ერთი დაწკაპუნებით. სრულიად უნიკალურია მისი ელემენტიც. თქვენ შეგიძლიათ ერთი დამხვდეთ, მთელი 1 საათი ალოგოთ დიდი სახლის კი. Samsung-ის უსადენო მტვერსასრუტების ჩვეულებრივ ვერსიებთან შედარებით, Bespoke მოდელი 24%-ით მსუბუქია, რაც მას კიდევ უფრო კომფორტულსა და მარტივად მოსახმარს ხდის. დაივიწყეთ წელისა და ზურგის ტკივილი მტვერსასრუტების მოხმარებისას. მაღალი კლასის ალუმინისგან დამზადებული რეგულირებადი მილი ადაპტირდება ადამიანის ნებისმიერ სიმაღლესთან და ასევე გარდა ამისა ადვილი გასაწმენდია და არ ეშინია წყლის ხმა. ჩვენი პორტატული მოწყობილობა
დაახლოებით ისეთ ხმაურს იწვევს, როგორც მანქანებით არც თუ ისე გადატვირთულ ქუჩებშია. მტვერსას როტა ეს მტვრის კონტეინერის გასუფთავება ასევე ძალიან მარტივია. 0.8 ლიტრიანი კონტეინერი მრავალშრიანი ფილტრაციის სისტემის ჩათვლით ადვილად ირეცხება წყლით. მისი ამოღება შესაძლებელია ტელესკოპური მილის კორპუსიდან გათიშვის გარეშე. Samsung ისევ აგრძელებს მომხმარებლების გაუცებას და უამრავ ინოვაციას სამომავლოდაც პირდება მათ. Თუ დეტალები და ფასები გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, იწვევთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს, მე კი მომდევნო ვიდეომ და გემშვიდობებით ნახვამდის.